ხარით სანამ განჭრით. მოგიყვებით ყველაფერს. ანუ შიგ თავს არის დამზადებული, მგუდვილშივე ვამზადებთ შიგ თავს, თვითონ კარამელი იხარშება იქვე მგუდვილში, რადგანაც აი სახლური გემო მივიღოთ მაინც. ხო, ზემოდან არის მოსხმული კარამელის გლასე, ისიც ჩვენთან მზადდება და მთლად ზემოდან დავფშვენით პატარა კარამელის, მოდი ესე ვთქვათ, ეს ქენდები. ხო, მივხვდი. კი ბატონო. კანფეტებივით აქ ზემოდან. კი ბატონო. შიგ თავსი რა ხდება? კარამელის გარდა რამე აქვს კიდევ, რამეს ველოდოთ თუ არა, ან ცუკატი არაფერი. არა, რა თქმა უნდა, ანუ თვითონ პანეტონი არის, ცომი არის თვითონ ცარიელი და გატენილია უბრალოდ კარამელის. კარგი, გუდვილის სიახლე, რა იქნება წელს? ჩვენს ეთერში. ვნახოთ, ხო? აბა, ჩაიჭრა, ჩაიჭრა, ჩაიჭრა და რაიმე ცომით რა კაი. აუ, როგორი ჰაეროვანი და ფაბ. მე დიდ ეკრანზე ვუყურებ, ისეთი ლამაზია. ძალიან კარგად გამოიყურება, ტელეგენურიც არის. გემოვნური თვისებებიც დარწმუნებული ვარ, რომ მოწოდების სიმაღლეზე აი ჩვენი კარამელი. არ ელოდოთო და როგორ არ ველოდოთ შიგ თავს? აი ნახე იქ ჩანს რა სილამაზე. ეს ამდენი კარამელით არის სავსე, ხო? დიახ. აუ რა მაგარია. რაიმე ძალიან ძალიან ლამაზად გამოიყურება. ეგ ნახევარი მე მომეცი და დანარჩენი გაინათლე. შენახულია. არა, არომატს გრძნობთ? არომატს გრძნობთ? მოვიდა თქვენამდე, უბრალოდ ახლოს მოდით. ხო. და ნახეთ როგორი არომატულია თან ეს კარამელი. ეს იქნება მე მგონი ყველა საყვარელი პასკა. კარამელის მოყვარულებისთვის ეს იქნება. თან როგორ იღვრება, შეხედე. იქით იმაშიც გაქვს იცი რა არის, ლაშამ თქვა რომ იმაში არის ფსტა, მე შარშან არ ვიყავიო და არ ვიცი ეს. კი ბატონო, მაგასაც გავუჭრი აუცილებლად. კი, გავჭრათ რა. კი ბატონო, აუცილებლად. გულს არ დაგწყვეტ, შენ არ ინერვიულ არაფერზე. კარგი, აბა. მოდი, ეს გადავცვალოთ. დედა, აღფრთოვანებული ვარ, თვალს ვერ ვაცილებ. მოდი, დავით, ხო ესე მოატრიალე, რომ მაყურებელმა კარგად დაინახოს და ესე დავტოვოთ. ესე გავშალოთ. აი ესე. და ეხლა ჩვენი ლამაზ პოზაში დავაყენოთ. კი ბატონო. პირველ პოზიციაში თუ შეიძლება. აი ასე. აბა. ვაიმე თან ცომიც როგორი ფაფუკია. ხო, რო იჭრებოდა მაშინვე ეტყობოდა, რომ ძალიან ჰაეროვანია. დედა, დედა. ეს შარშანდელი ტრენდი, რომელიც წელსაც რჩებაო. კი, რა თქმა უნდა და დარჩება. კიდევ დიდი ხანი. კი ბატონო. სიახლეებთან ერთად. ჩვენი ვაიმე ხოხნო. ვაიმე თან როგორ რა მადის აღმძვრელია ეხლა ეს ყველაფერი როგორ გინდა? თან თვითონ ცომშიც არის ფსტა, ხო? როგორც ჩანს, იმიტომ რომ ცომი არის ცოტა დაბალი კონცენტრაციით, მაგრამ არის. ხო, ლამაზი მომწვანო ფერია. ჭამის პროცესში რა სიამოვნებას მიიღებს ადამიანი? ეს ჯერ გაჭრის მთელი რიტუალია, ყველა ძალიან საინტერესო და შთამბეჭდავი და ეხლა მერე უკვე დაგემოვნების ნაწილი. და სუნიც, სხვა დღეს ასწავლი. არომატი არის საოცარი, ხო? ყველაფერს რომელი ერთს.